ირაკლი ვახტანგიშვილი. ვა, გამოგვაცხადე. გიორგი ჯანელიძე. კონსტიტუციაში რამდენი მუხსაც მიუხდი, შეცვალეს ეგრევე. დავით ლაბაძე. შიგნატოში. გამე. მოდი ვითამაშოთ. აუ, არა, არა, კაცო, აწყობაზე. ყოველ კვირას 20 კილო დავიგები. 160 ვიყავი და 140. აი, პროსტა მაინც მსუქანი. ამის 12 საათზე. ვერ თქვენ ეზოში რა ხდება? გერმანია ურუგვაი. კაცების შო. ეგოცნება რომ აგიხდეს ორი რამე უნდა მოხდეს რა, ერთი უნდა მოგცენ ეგ ჩემპიონატი, მეორე ურუგვაი უნდა შემოვიდეს ევროპაში. მე მასწავლა რა, გამახსენა რომ მაგრამ ვივასებით.